ხელი თამამისა და დედისა და სულისა თბილისა. დღევანდელ დღეს ლიტურგიაზე წაკითხული იქნა სახარება მდიდარზე და ლაზარეს. საუბარია იმაზე, როგორ ცხოვრობდნენ ისინი სიკვდილამდე და სიკვდილის შემდეგ რა დაემართა მდიდარს და ლაზარეს. ზოგიერთი საეკლესიო მამა იძახის ესეთ რამეს, რომ როდესაც ლაპარაკია მდიდარზე და ვიცი ჩვენ ეს იგავი, ლაპარაკია მდიდარზე და მის ხუთ ძმაზე, აქ გულისხმობენო ანანია მღვდელმთავარს გულისხმობდა მაცხოვარი. ეს ის ანანია, რომელიც იყო სადუკეველი. მე შეგახსენებთ, რომ სადუკეველი ეს იყო ერთ-ერთი განწვალება, ანუ მწვალებლური სწავლება იყო, არასწორი სწავლება იყო სადუკეველთა სწავლება. ეს იყო სწავლება, რომელიც უარყოფდა სულის არსებობას, როგორც ამას დღეს იაღოვას მოწმეები აკეთებენ, უარყოფდა ანგელოზის არსებობას და არ წამდა მკვდართა აღდგომა. და აი იძახიან, რომ მაცხოვარი ანანიას გულისხმობდა, როდესაც მდიდარზე საუბრობდა. კაცი ვინმე იყო მდიდარი და იმოსებოდა ძოწეულითა და ბისონითა და იხარებდა დღითი დღე. თქვენ ხედავთ, რომ აქ სახელი მოხსენიებული არ არის მდიდრის. მისი სახელი უცნობია. და ეს გვასწავლის იმას, როდესაც ლაპარაკობთ რაღაც, ვთქვათ, რომელიმე ადამიანმა გააკეთა ცუდი, ვთქვათ, მიუღებელია მისი საქციელი, ამ დროს სახელი არ უნდა ვახსენოთ ადამიანს. კონკრეტულად არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ მას უკან დასახელი გზას დავამატოთ და დაფარული იყოს. კონკრეტულად კი არ ვლაპარაკობდეთ რამეს, ამ ადამიანის სიძულვილი კი არ გვალაპარაკებდეს, არამედ ამ საქმის უარყოფითობა გვალაპარაკებდეს. ამიტომ სახელის ხსენება გირჩევე, რომ არ არის სწორი. მისი სახელი უცნობი არის, თუმცა მას, როგორც მისი ცხოვრებიდან ჩანს, დიდი ფული ჰქონდა, დიდი პატივი ჰქონდა, ალბათ ბევრი პირდებოდა, რომ არადილად მის გორში იქნებოდა და მისი სახელი უკდავი იქნებოდა, მაგრამ მისი სახელი დაკარგულია. არავინ არ იცის და მხოლოდ ლაზარეს სახელი არის ცნობილი ხატაკის და ჩაიწერა სასუფეველში, სასუფეველის ციკში, ისე როგორც სახარებაში არის ჩაწერილი და ვკითხულობ. აქ არ წერია, რომ ამ ადამიანმა სიმდიდრე შოვა არასწორი გზით, ვთქვათ, ვიღაცა გაძარცვა, მოატყუა, უბრალოდ წერია, რომ მდიდარია. მაგრამ მთელი მისი დანაშაული იმაში მდგომარეობს, რომ ამაკ ადამიანს, ესე იგი ღმერთმა მიცა ეს სიმდიდრე, და ამ ადამიანს არ ახსოვდა ღმერთი, რომელმაც ეს ყველაფერი მიცა, მადლობდა, არ მადლობდა ღმერთს. და არ ახსოვდა გაჭირვებული. სახარებაში წერია, ვინც ერთ გაჭირვებულს დაეხმარება ჩემი სახელით, მე დამეხმარება ვიძახის მაცხოვარი. ვინც ერთ შიშველს შემოსავს, მე შემოსავს. ვინც ერთ მწყურვალს წყალს დაალევინებს, მე დამალევინებს წყალს. ამ კაცს არ ახსოვდა ესენი, ესე იგი არ ახსოვდა გაჭირვებულები. გაკიდან გამოიწვია, რომ მას არ ახსოვდა ღმერთი. წერია, რომ მას ძალიან ძვირფასი სამოსიცი იმოსემონდა, ბისონი და ძოწეული. ეს არის მეფეთა ჩასაცმელი. წითელი ფერი, ბისონის ძვირფასი ნაჭერი იყო და მხოლოდ მეფეებს ეცვათ, ან ვისაც მეფე ან დიდებული აჩუქებდა ამ სამოსას პატივისცემის ნიშნად. ნახეთ რა წერია. ლაზარე იწვა მის კარებთან, ის ვერ დადიოდა, ისეთი გაჭირვებული იყო, ისეთი ავადმყოფი იყო, რომ სიარულიც არ შეეძლო. გადაადგილებელიც არ ყავდა მას ვინმე. სხვები ყველანი მოძრაობდნენ და საერთოდ ესეთი წესი იყო, რომ აი როგორც ახლა ეკლესიასთან თქვენ რომ მოდიხართ, ხედავთ, რომ უამრავი მოწყალებაზე მთხოვნელი ადამიანი ზიზდა, ითხოს მოწყალებას გაჭირვებულების ხედან. ესე იყო ადრე მდიდრების სახლიდან. ძალიან ბევრი ადამიანი ახლა საერთოდ დაკარგეს მდიდრებმა ამის შეგრძნება, რომ დაეხმარონ სხვებს და ეკლესიაში შემორჩა რაღაცა ეს მომენტი დახმარებისა. აი როგორც ეკლესიასთან არიან გაჭირვებული, აი ეს უამრავი გაჭირვებული იკრიბებოდა მდიდარების სახლთან. განსაკუთრებით თუ დღეს ასწავლი იყო, რამე იცოდნენ, რომ იქ ბევრი საჭმელი იკრიბებოდა და აუცილებლად შეხვდებოდა თმა წილი. ეს ლაზარე ვერც კი დადიოდა, სულ იქ იწვა, იმიტომ რომ მას გადამაადგილებელიც არავინ არ ყავდა. მაგრამ ნახეთ, ის არ გმობდა და არ გუზგუნებდა და გული ეტყო და განძღებად ნამუსრევისაგან და გარდამოცნებულისა ტაბლისა მისგან დიდრისა
Араме ძაღლნიცა მოვიდოდე და ღლოშნიდე სულს ამას მისცა. იმ დროს საერთოდ აღმოსავლეთში და ესეთი იყო ძაღლები ძალიან ბევრი მაწანწალა ძაღლი ცხოვრობდა დღისით ამ ძაღლებს ეძინათ და ხამე დაწანწალებდნენ ყეფით იკლებდნენ არემარეს და ისინი ერთგვარი დამლაგებლებიც იყვნენ სანიტარებიც იყვნენ თუ რამე სიც ბიძურე ჭუჭკი აყალა ყველაფერს ჭამდა და ეს ძაღლები დადიოდნენ და საჭმელს რო ჭამდა ლაზარე მკვდარივით ეგდო მიდიოდა და მის წყლებს ლოკავდა ძა ლაზარე ძაღლებსაც კი ვერ იგერიებდა მოგერების თავიც კი არ ქონდა ესეთ ძინა მდგომარეობაში იყო და ძაღლები იცით როდესაც რამე სენი გაუშტებოთ ხოლმე წყლი თვითონ ილოკავენ თავის წყლებს და ესენი ყურებიან და იყო სიკვდილი გლახაკისა მის და მოიყვანა იგი ანგელოსთაგან წიაღთა აბრაამისთან მოკვდა მდიდარიცა იგი და დაეფლა. მოკვდა ლაზარე. ღმერთმა ადრე დაიყვანა ლაზარე ვიდრე მდიდარი. აქედან კიდევ ჩანს ღმერთის მოწყალება, რომ ის ადამიანის ტანჯვა წამებას უმოკლებს და მალე გაიყვანა. და ანგელოზებმა აბრაამის წიაღში მიიყვანეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჯერ ქრისტე ჯვარცმამდე ხდება. ჯერ კიდევ 6-ე არ არის გაღებული. 6-ის კარი დახშულია, სასუფეველში მხოლოდ ანგელოზები არიან და ჩვენ ვიცით რომ 6-ე გაიგო ქრისტე ჯვარცმის შემდეგ. ამიტომაც ყველა მართლები, ვინც ქრისტე ჯვარცმამდე აღესრულებოდა, ყველა ხდებოდნენ აბრაამის წიაღში, ჯოჯოხეთში, მაგრამ ჯოჯოხეთში იყო ადგილი აბრაამის წიაღში, სადაც ტანჯვა წამება არ იყო. მაგრამ 6-ეში ვერანორ ხდებოდა, კიდევ გიმეორებთ, და აბრაამის წიაღი იყო ნურგეში მართლებისათვის. მე მინდა გითხრათ რომ ისევე როგორც ჯოჯოხეთში, ასევე 6-ეში სხვადასხვა სავანეებია. მაცხოვარიზახის მე მივდივარ მამასთან, სადაც მრავალი სავანეა, სადაც მე ვიქნები თქვენც იქ იქნებით, სასუფეველზე ლაპარაკობს. ანუ აქედან პირდაპირ ჩანს, რომ სასუფეველში ყველაერთნაირი პატივში, დიდებაში, ფუფუნებაში და განცხრომაში არ არის. ასევე ჯოჯოხეთში სხვადასხვა საჯილები არის, ქვესკნელი, გარესკნელი, კლოთა ხჭერის ადგილი, ტარტაროზი, წუნწუბა, მატლი დაუძინებელი, ცეცხლი ჩაუქრობელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ჯოჯოხეთში ქრისტეს ჯვარცმამდე იყო აბრაამის წიაღი, რადგან აბრაამი თვითონ ჯოჯოხეთში იყო, რადგან იგი ქრისტეს ჯვარცმამდე აღესრულა და ჩვენ ვიცით რომ ღმერთმა ადამიანი გამოდევნა 6-დან, მას შემდეგ რაც ადამმა აგრძალული ხილი შეჭამა და ღმერთობა მოინდომა და 6-ის კარი დაიხშო და ამიტომ ყველანი მართლები ხდებოდნენ აბრაამის წიაღში. ჯოჯოხეთში ოღონდ აქ ტანჯვა წამება არ იყო. და მოკვდა მდიდარი და დაეფლა. და ჯოჯოხეთ შინა აღიხილნა თვალნითვისი დიდარმა იყო რა იგი ტანჯვასა შინა და იხილა აბრაამის შორიდგან და ლაზარე წიაღთა მისთა მოკვდა ჯოჯოხეთში და პირველი რაც გააკეთა დიდარმა ეს იყო აიხილა ზევით ისე ღმერთისკენ იყურება მხოლოდ მაშინ ახსენდება ადამიანს ღმერთი როცა უჭირს ზოგიერთს და დაინახა აბრაამი და ლაზარე მის წიაღში როგორც გითხარით 6-ე დახშულია ჯერ და არ არის ღია. და მახმახო თქვა მამაო აბრაამ შემიწყალე მე და მოავლინე ლაზარე რათა დაატოს წვერვალი თითისა მისისა წყალსა და განმიგრილოს ენაი ჩემი რამე თუ ვიტანჯები მე ალითამი ამა ცეცხლისა. ნახეთ რასაა მამა აბრაამ. ჩვენ დღეს ძალიან ხშირად შევხვდებით პროტესტანტებს 50-იანელებს, ბაპტისტებს, განსაკუთრებით იაგოს მოწმეებს, რომელიც გეუბნებიან მღდელს რატომ ეძახით მამაოს. აქ ლაპარაკია სულიერ მამობაზე. და მამა და ჩვენ მამას რაღე რატომ ეძახით და მამა ერთი ყავს ზეცაში. გასაგებია, მამა ერთი ყავს ზეცაში, მაგრამ მამა მარჩენალი, გამჩენი ჩვენი მართლა ერთია მამას ეციერი, მაგრამ ისვე ჩვენ დედამიწაზე ხორციელად გაგვაჩინა ჩვენი მშობლები, რომლებიც და მშობელი თქალი და ცოლი ქმარი ვინ არის? ესენი არიან იარაღი ღმერთის ხელში ადამიანის შექმნის. თორე ადამიანი ჩამსახველიც და გამზდელიც არის ღმერთი. ღმერთის გარეშე არც ბავშვი ჩდება და არც არაფერი არ ხდება. მაგრამ მამას და დედას მიწიერ ცოლ ქმარს, მამას დედას იმიტომ ეძახით, რომ ისინი ხორციელი მშობლები არიან ჩვენი, ასევე მღდელი არის ჩვენი სულიერი მშობელი, ადად მღდლის ხელებში იბადება ნათლობის დროს ბავშვი. და ნათლობა სულიერი შობა.
აი ამიტომ ეძახით გვდელს მამაოს და მამაო რო უცხო არ იყო სულიერი მოძღვრების მიმართებაში პირდაპირ ჩა საკიდა როდესაც დიდარი ურწმუნო ურჯულო დიდარი აბრაამს ეძახის მამას და ეძახის მამაო აბრაამ და ერთხელ კი არ მიმართავს ესე სიტყვით რამოდენიმეჯერ მიმართავს და ეუბნება ნახეთ მამაო აბრაამ ის ლაზარეს არ სწხობს ლაზარეც იქ არის მაგრამ ფიქრობს რომ ლაზარემ შეიძლება მას ყურადღება არ მიაქციოს და არც მოუსმინოს მის თხოვნას როგორც ის არ უსმენდა ოდესღაც ლაზარეს თხოვნას ადამიანოთ ესე ფიქრობს ადამიანი რაც არის თვითონ ყველა ესეთი გონი და ნახეთ რა ხდება ეხვეწება რომ თითი დაისველოსო წვერვალიო თავის თითის ანუ თითის წვერიო და ენა გამიგრილოსო ჯოჯოხეთში ყველაზე მეტად ადამიანში იტანჯება ენა. ენა დამღუპელი ადამიანის. ენით ხდება ღვთისგმობა, ენით ხდება მწვალებლობის გადაგება, ენით ხდება ღვთისგინება, ენით ხდება ღვთისკება. ენით ხდება ბილსიტყვობა, ენა ყველაფერი და ყველაზე მეტად ისჯება ენა, არა თვალი, არა ყული, არა ხელი, არა ფეხი, არამედ ენა. ამიტომაც კარგი იქნება თუ ჩვენ ენას მოვთოკავთ. ხოლო აბრაამ რქვა მას შვილო მოიხსენე რამე თუ მიიღე კეთილი შენი ცხოვრებასა შენსა და ლაზარე აგრეთვე მსგავს ბოროტი და ესე აწ ესე რა აქა ესე ნუ გიშენ შემულას ხოლო შენი თანჩი ნახეთ აბრაამი რა სერვა შვილოთი მიმართოს კაცი რომელიც არის აბსოლუტურად ურჯულო არც ღმერთი აქვსო და არავინ არ აქვსო და აბრაამმა შვილს უწოდებს თავის სულიერ შვილად მიიჩნევს მაგრამ ნახე მაინც არაძლევს მოწყალებას. სახარებაში პირდაპირ წერია: ნეტარიყვნენ მოწყალენი რამე თუ იგინი შეიწყალნენ სიძახის უფალი. ადამიანი აქ თუ არ არის მოწყალე, ის შეწყალებული არ იქნება. და საერთოდ პირდაპირ წერია, რომ სასუფეველი სადა თქვენი გულებიდან იწყება. აქვე დედამიწაზე ჩვენ რასაც გავაკეთეთ, ის იქნება ჩვენთვის მომავალში. აქ ვიქნებით მოწყალენი ღმერთის შეგვიწყალებს. ვიქნებით გახაკების მიერ შემწმენებელი ღმერთის შეგვიწყალებს. ვიქნებით გულბოროტი არ ვაპატიებთ არავის არც ღმერთი არ გვაპატიებს. გახსოვთ რომ წერია როგორ ჩვენ მიუტევს ხასო ისე ღმერთი გაპატიებს. მამო ჩვენც ეს არ ღილოს ხა და მოგიტევეთ ჩვენ ვითარცა ჩვენ მიუტევთ. ანუ ქრისტიანობაში თავარი არის იყო მოწყალე, პატიობდე ყველას ყველაფერს. და ამას შორის შორის ჩვენსა და თქვენსა დანახეთ კი დიდი დამწკიცებულას რათა რომელთა უნდეს წიაღსვლაი ამიერ თქვენ და ვერ ხელეწიფოს არცა მაგიერ თქვენ და წარმოხდეს ანუ ძალიან დიდი ზღვარია მართლებსა და წოდვილებს შორის ჯერ კიდე ჯოჯოხეთში რა ხდებით ეს ყველაფერი ჯოჯოხეთში ხდებით უბრალოდ როგორც გითხარით აბრაამის წიაღიდან იქაც კი დიდი სხვაობა იყო მართლებისა და წოდვილებს შორის სამყოფელში და ეხა წარმოვიდგენ 64-ში რა ამხელა სხვაობა, სადაც წმინდანები ღვთის წინაშე დგანან და იქ ეშმაკთან არიან მოხვედრილები პირდაპირ წოდვილები. როგორც არ შეიძლება რომ უსამართლობა რომ ღვთის წმინდა ერთგული სიკვდილის შემდეგ ჯოჯოხეთში მოხდეს, ასევე უსამართლობა, როდესაც წოდვილი კაცი, უნანებელი კაცი, თუ შეინან ეს უკვე ნიშნავს რომ ღმერთი შეიწყალებს, მოხდეს 64-ში, ესეთი რამე არ მოხდება. ხოლო მან თქვა, გლოცავ შენ მამაო მოავლინე ეგე სახსა მამისა ჩემისასა ისევ მამაოთი მიმართავს აბრაამს და ეხვეწება გეხვეწებიო ჩემ სახში გააგზავნეო სადაც ჩემი ხუთი ძმა არია რამე თუ მისხენ ხუთი ძმანი რათა აუწყო მათ და არა მოვიდნენ იგინიც ადგილსა მას სატანჯველისა ჩე ხუთი ძმა მყავსო და ისენიო უთხარი რომ გააგზავნე ლაზარე რომ უთხასო რომ ისინი წესიერად მოიქცნენ რომ აქ არ მოხვდნენ სადაც მე ვარ და ვიტანჯებიო. გვამას აბრაამ ქონან მოსე და წინასწარმეტყველი მათი ისმინო. ფარისევლებს და მწიგნობრებს წამდათ მოსე და წინასწარმეტყველის და სულის არსებობა და სადუკეველებს არ წამდათ ეს ყველაფერი. ამიტომაც იძახიან ზოგიერთი მამები რომ მოსე და წინასწარმეტყველს ამიტომ მიანიშნებსო და ანანიას ამიტომ გულისხმობს ანანიამ უდელთავარსო დიდარშიო. და რა ეუნება რომ მათო წინასწარმეტყველები აქვთ ყავთო მოსეო ილიაო წინა წერილი აქვთ რომელშიც
ყველაფერი წერია. დაუჯერონ ამ წიგნსო და არ ჭირდებაო აბრაამი. არ ჭირდება ლაზარეო. და ნახეთ რა შეუნება, არა მამაო აბრაამ ისევ მამაოთი მიმართავს. არამედ უკეთ თუ ვინმე მკვდრეთით აღდგეს და მოვიდეს, მათ შეინანონ, მკვდარი რომ მივიდესო, შეინანებენ და მიხვდებიან რაც რაშიც არის საქმეო. თქვა მას აბრაამ, უკეთ თუ მოსესი და წინასწარმეტყველთა არა შეიხმიონ, არც აგამკვდრეთი თუ ვინმე აღდგეს, რწმენეს მათიო. მოსესი და წინასწარმეტყველებს თუ არ დაუჯერებენ, მკვდარი რომ გაცოცხლეს, არც იმას არ დაუჯერებენ. რა დასკვნების გამოტანა შეგვიძლია დღევანდელი სახარები და რა სწავლების და გაკვეთილების მიღება შეგვიძლია? პირველი ის რომ პირდაპირ ჩანს რომ სიკვდილის შემდეგ თურმე კი არ თავდება ყველაფერი, არ მეგზელდება. ანუ ეს იაღოვას მოწვევები სიცრუეს ქადაგებენ, იტყუებიან, როდესაც იძახიან რომ სიკვდილის შემდეგ თურმე ყველაფერი თავდება. სახარებში სხვა რამე წერია. და ესეთი ადამიანები იყვნენ ძველ აღთქმაში, როგორც გითხარით, სადუკეველები, ესეთი სექტა იყო სადუკეველების. და სადუკეველები არიან მსგავსი დღევანდელი, უბრალოდ იაღოველები არიან ძველი სადუკეველების მსგავსი, რომელთაც არ წამდათ არც მკვდართა აღდგომ, არ წამდათ სულის არსებობა. და ნახეთ, მაცხოვარი ამტყუნებს სადუკეველებს, ჯერ პირდაპირ აბრაამი არ მაცხოვარი, აბრაამის პირით ამტყუნებს სადუკეველებს და სახარებიდან ჩანს რომ მათი სწავლება არასწორი იყო და სხვა ადგილებშიც მაცხოვარი სადუკელებს არასწორად მოიხსენებს, როგორც არასწორი სწავლების მიმდევრებს. იაღოვას მოწმეები, როდესაც უკითხავ ამას დევონები, აი თქვენ რომ ლაპარაკობთ რომ სული არ არსებობს, როგორ არ არსებობს და მოყავს ეს იგავი და გვეუბნებენ, იცით რა, ეს იგავია, ნამდვილი ამბავი არ არის. არა ბოდიში, იგავი და იგავარაკი სხვადასხვა რამეა. იგავი არის ნამდვილი ამბავი ცხოვრებიდან აღებული და იგავარაკი არის, როდესაც გადატანით, აი ეზოპე წერ და კრილოვი წერ და არაკებს ცხოველებს ზე ლაპარაკობ და ფრინველებს ზე და გადატანით იყო. კი ბატონო, ეს არ იყო ნამდვილი და გადატანით ლაპარაკობდა, მაგრამ იგავი, ეს არის ცხოვრებაში რაც ხდებოდა, უფრო ახლო რაც იყო ჩვენთან, ანუ მაგალითი იყო ცხოვრებისეული, ამას ნიშნავს იგავი. და ეს კიდე მათი სამხილებელია, მათი სიცრუის სამხილებელია, რომ ატყუებენ ხალხს. და ყველაზე მთავარ სუმალურო, თურმე სიკვდილის შემდეგ სული განაგებს არსებობას. თუ მათ ცრუსწავლებას გაუყვებით, კაი ბატონო, ეს თქვათ, არ ჩავთვალოთ. ნახე სიბნე სოლომონისაში რა წერია, უფრო სწორედ სოლომონ ბრძენი რა წერს ძველ აღთქმაში ეკლესიასტეა წიგნი ესეთი. მიწა ხარ და მიწადვე მიიქცევი და სული დაუბრუნდება ღმერთს, რომელმაც შთაბერა. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ მოკვდები მიწისაგან გადაჩინა ღმერთმა, ესე მიწად გადაიქცევი, სული რომელიც ღმერთმა შთაბერა, ღმერთს უბრუნდება. ანუ აქაც სულის უკვდავებაზეა ლაპარაკი. და ყველაზე მთავარი, ეს რომ ვიცოდეთ, დავიმახსოვროთ. იაღოვას მოწმეები ამბობენ ესეთ რამეს, რომ ზეცაში 144,000 მართალი იქნება, როდესაც ეს რიცხვი შევისება, მაშინ დაიწყება არმაგედონი. არმაგედონს ეძახიან მეორედ მოსვლას და რატო ეძახიან ვერ გავიგე. მაგიდოს ველის სხვა რაღაცას ნიშნავს, ეს იყო ბრძოლა მოხდა ებრაელებისა და სასტიკად დიდი დამარცხები დამთავრდა, მაგრამ აქ არმაგედონის სხვა რიცხვის მეორედ მოსვლას შეესაბამება. მაგრამ თავარ საკითხს დაუბრუნდით. ისე ნიზახი რომ ზეცაში 144,000 მართალის რიცხვი რომ შევისება, მაშინ დაიწყება მეორედ მოსვლა. და თავის ჟურნალებში წერენ, რომ ეხლა ზეცაში არის 119,504 კაცი. მერე სხვა ჟურნალში წერენ, ეხლა არის 148,000 რაღაც. ანუ ვითვლიან ხალხს ესე იგი ეს ხალხს. აი მაინტერესებს როგორ ვითვლიან. და ვინ არის დამთვლელი ზეცაში? და მეორე. ეხლა მეკითხები მათ, აი ვინ არიან ზეცაში? ისინი ლაპარაკობენ ზეცაში არიან პეტრე მოციქული პავლე, მე ვეუნები, უბრალოდ ჩვენ მეუნებით მართლმადიდებლები. პეტრე და პავლე საფლავები არის რომში, მათი ძვლები იქ არის. შენ მეუნები ზეცაში არიან, რა ფორმით არიან? და იძახიან განსულიერებული, განცხოველებული რაღაცა ეპითეტები მოყავთ. ამას გინა განსულიერებული და არ გინა განცხო, ეს არის სული. ანუ ეს ადამიანები თვითონ ვერ გარკვეულან რა უნდა. და ამავე დროს ნახე რა სამბენ დედამიწაზე რო არიანო. 144,000 წევრები ორჩეულებიო თავის ჭკუაში ჩეულები ყავთ არა? აი ან უკვე დედამიწაზე მყოფი კაცი თulis რო ისოს 144,000 წევრები და რომ მოკდება უკვე იქ მოხდება, ეს არის დაღუპვა პირველი უკვე. როდესაც ადამიანი ჩათვლის რომ ის უკვე 6-4-ის კვიდრია აქვე დედამიწაზე, თურმე ისე ცხოვრობს რომ 6-4-ში უნდა მოხდეს იგი. ეს უკვე დაღუპვაა ქრისტიანულად, როცა ადამიანი ესე ფიქრობს. წმინდა მამები სხვანაირად ფიქრობდნენ.
და ნახეთ რას იძახენ 144000 წევრები ისენი არიანო ვინცო გახსენების საღამოზეო თავის რაღაც აი პურს და ღვინოს როჭამ. აი ვინც ამას იღებს. ეხლა ვეკითხები ეს კაცი რომ მოკვდეს, ის შედი რჩეული 144000 წევრი ამას რა მოსდის? ესენი პირდაპირ ზეცაში მიდიან. ანუ თვითონ ვერ გაუგებთ ამ ხალხს რა ჭირდება რა უნდა. სული არსებობს, არ არსებობს. და ესეც უბრალოდ რო ჩაეძიები, ამიტომ ლაპარაკობთ, თორე ამაზე ხმას არ იღებენ. აქიდან კიდე ჩავს რომ მათი სწავლება არის ცრუ, сахарების საწინა აღდეგო და ღვთის შეურაცხყოფელი და მკრეხელი. დღევანდელი сахарებიდან ასევე ისჩანს რომ მომავალ ცხოვრება განისაზღვრება აქვე დედამიწაზე. სასუფეველი ცათა თქვენი გულებიდან იწყება ეძახის უფალი. ჩვენ დედამიწაზე რასაც ვიზავთ და რის დათესვასაც დავიწყებ ჩვენ გულში, აი ეს მოხდება. ჩვენ თუ სიბოროტეს და ღვთისმობას თესავ ზეცაში ღმერთთან ვერ მოხვდებით და თუ დედამიწაზე ვეშმაკთან გინდა ურთიერთობა, იქ ვერ მოხვდებით და თუ დედამიწაზევე დავიწყეთ ვარჯიშს რომ ღმერთთან მოხვდეთ, ანუ გინდა ღვთის წინაშე მოხვედრა და აქ თუ დავიწყეთ სასუფეველი ჩვენ გულში თუ ჩავთესეთ, მაშინ შეიძლება მხოლოდ სასუფეველში მოხვდეს ადამიანი და მიეცეს შანსი. ანუ ცოდვილი კაცისთვის სამოთხეში ყოფნა არ კიდე უფრო დიდი სატანჯველი და კიდე უფრო გაუსაზრისი და როგორც მინდა მამები იზახიან ჯოჯოხეთი ეს არის ღვთის უკანასკნელი მოწყალება ცოდვილებისათვის. ცოდვილი კაცი სამოთხეში რომ მოახვედრო უფრო მეტად დაიტანჯება ვიდრე ჯოჯოხეთში ყოფნისას. ნახეთ ადამი სამოთხეში რო იყო და როდესაც შეცოდა დაინახა რომ სიშველი იყო და გაიგორა რომ უფალი მოდიოდა იმ წუთში დაიმალა რატო? იმიტომ რომ ადამს უკვე დისკომფორტი ქონდა. აი თუ შეიძლება ესე ვიხმაროთ ა სამოთხეში ყოფნისას მას იქ უკვე ის კარგად კი არ გწუდათ იყო. ღმერთი რო გამოშთა ღმერთის წინაშე დგომა თუ კი ადრე უხარო და ცოდი დაცემის შემდეგ მისთვის უკვე უჭირდა დგომა და იმალება ბუჩქებში იმოსება ფოთლებით. ჩვენც ესე არ ვარ ზოგჯერ ცუდად რომ მოვხდებით. ხატებთან ვეღარ მიდიარ და ვეღარ ლოცვ. ხატებთან ვეღარ დგებით, ცხენია თვალს ვეღარ უსწორებ ხატებს. ფიქრობ ეს რა გავაკეთე ვინა ვარ. სამოთხეში როგორ გაგაჩერდება ცოდვილი კაცი? ამიტომაც როდესაც გეუნება ეკლესია რომ ამ კაცისთვის წესსაგება არ შეიძლება რატო? იმიტომ რომ ღვთისმობი იყო. ეკლესიას აგინებდა, ღმერთს აგინებდა, სინანული არ ქონდა და მოდიან და თქვენ წესი აუგე შენონები არ შეიძლება ამისთვის წესსაგება და ან თავი მოიკლა, ან ნარკოტიკით მოკვდა და შენ მიდიხარ და კიდე რაღაც კურთხევებს ითხო. მდელთავრებთან მიდიხარ, არასიმართლეს არეუნები, ნახევარს მალავ. გინდა რომ მისთვის კაი გააკეთო სინამდვილეში, მისთვის უფრო ცუდი არის. და გეუნებიო რომ მისთვის წესსაგება არ შეიძლება, აბა რა შეიძლება? მოწყალება გაეცი. ჩვენ ხო ხედავთ მოწყალება გაცემული, რამხელა იქნებოდა მდიდრისთვის, რომ მას ლაზარეზე მოწყალება გაეცა. ამიტომ ეს უნდა ვიცოდეთ ეკლესიის წესები, როგორც უნდა დავემორჩილოთ და აღარ უნდა ჩვენი გადავფაროთ ეკლესიის მიერ დადგენილი წესები, ჩვენი შევცვალოთ ესენი. გეოდელი сахарებიდან კიდევ ვირკვევრო თურმე მარტო ცუდი საქმის არ გაკეთება ეს საკმარისი არ არის სამოთხეში მოხდეთ. მდიდარი მის გარეთ ყოფ მათხოვებს არ აგინებდა, არ ცემდა, არ ყრიდა, არ დევნიდა, უბრალოდ არ ეხმარებოდა. მაგრამ შეურაცხყოფას არ აკენებდა, ცუდად არ ექცეოდა მან. მაგრამ მარტო ეს არ ყოფილა თურმე საკმარისი. და ცხოვრებაშიც ესეა, მარტო ის რომ შენ ცუდ რამეს არ აკეთებ, ეს არ ნიშნავს, რომ ეს კარგია და საკმარისია ვთქვათ ადამიანის გადარჩენისათვის, სულიერ გადარჩენაზეა საუბარი. და ყველაზე მთავარი ჩვენ ხედავთ როგორი კავშირია ზეცასა და ამ სოფელ შორის. ჯოჯოხეთში მყოფი აბრაამ ყოფი დიდარიც კი თავის ახლობლებზე ზრუნავს და ფიქრობს. ამიტომაც როდესაც ჩვენი წინაპრები ახლობლები გადიან ამ სოფლიდან, ისინი ფიქრობენ ჩვენზე. ამიტომაც რომელი მათგანი თუ ჯოჯოხეთშია, მა თავისი განსასწრებელი აქვს, თავისი გაჭირვება აქვს, მაგრამ მაინც ახსოვთ სახლიდან. მით უფრო თუ ჩვენი ახლობლები ვინმე არიან სასუფეველში, ისინი პირდაპირ ზრუნავენ ჩვენზე და ამიტომაც ჩვენ გვაქვს ცოცხალი ურთიერთობა იმ სამყაროსთან. მე ვარ ღმერთი აბრაამისა, იაკობისა, ისააკისა, არამკვდრებისა, არამედ ცოცხლებისა, რამე თუ ჩემ წინაშე ყოველ ცოცხალია, ძანებს უფალი. ეს არის რა ჩვენ გვაქვს ცოცხლებს, ეს არის რა ჩვენ გვასულგმულებს, ეს არის რითი ჩვენ საერთოდ ცოცხლობთ. ნამდვილი წლისები ვარ ჩვენ, ხო? 40 გადავცინდით. ხვალ იქნება, ზეგ იქნება, ორ დღეში, სამ დღეში, ხუთ წელში არ ღმერთი გაგვიყვანს. მაგრამ იმის იმედი ვაქვს, რომ თუ წესიერად მოიქცევით, სამოთხეში მოხვდებით,
წმინდა გიორგისთან, წმინდა ნიკოლოსთან, ყოვლად წმინდა ღვთისმშობელთან, იოანე ნათლისმცემელთან, მოციქულებთან და ანგელოზებთან და თუ ცუდად მოიქცევი ჯოჯოხეთში მოხვდები და დავიშალოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ, ღმერთმა ჩვენი ეკლესია დაიფაროს, ჩვენი დედა ეკლესია დედა არის, როგორც დედას დიშვილებს ისე ეკლესია გდის ჩვენს და მადლობა ჩვენ წინაპრებს, რომ აი ზვირფასი სწავლება, საგანძური მართლმადიდებელი სწავლება შემოგვინახეს. თავისი სისხლი დაღვარეს ამისთვის, რომ შენარჩუნებინა და თავის სოფლის ღრიდან მონასტრებისა და ეკლესიების შენებლობებზე წიგნების თარგმანში და წერაში. ღმერთმა ჩვენი ეკლესია დალოცოს და ღმერთმა თქვენ გაკურთხოთ და ჩვენი მიცვალებულები იმ სოფელში შეიწყალოს. ამენ.